მადლობა ტონგი. მოგესალმებით კოლეგებო, ესე იგი დღეს ბევრი მოვისმინეთ ოცნებისგან საუბარი ევროკავშირის კანდიდატ სტატუსის მიღებაზე, ზოგადად ევროინტეგრაციაზე და ამავდროულად. Ну, ერთი რაღაც ცალსახად შემიძლია გითხრათ. Მე არ ვაპირებ, რომ ჩამოვთვალო ყველა ის ფაქტი განსაკუთრებით ბოლო რამდენიმე თვეში, რაც ოცნებამ გააკეთა, რაც ძალიან მძიმე იყო ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, მაგრამ ერთი რაღაც მინდა ცალსახად გითხრათ და ყველამ ცალსახად ვიცოდეთ, რომ თუ კი ვინმე დღეს აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსი, მათ შორის ერთ-ერთი ჩვენ აუცილებლად ვართ. Და როდესაც თქვენ აი დაკავებული ხართ რაღაცა გაუგებარი ლანძღვაგინებით, გაუგებარი დაპირისპირებით და ასე შემდეგ, ამ დროს ჩვენ ყველა რესურსს, რომელიც გაგვაჩნია, ვიყენებთ იმისათვის, რომ საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსი. Და ეს კანდიდატის სტატუსი არ არის ვინმეს მონაპოვარი, რომელიმე ოპოზიციური პარტიის ან ხელისუფლების. Ეს კანდიდატის სტატუსი იქნება ქვეყნის და ჩვენი მოქალაქეების მონაპოვარი. Აი, აქ რო გვესწრებიან, მათ შორის იმ ბავშვების მომავლისთვის ძალიან მნიშვნელოვანი რამ. Და როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ევროკავშირის წევრობაზე და ევროინტეგრაციაზე, უნდა გვესმოდეს, რომ აქ ყველაზე მნიშვნელოვანი ერთ დემოკრატია. უნდა გვესმოდეს, რომ ხალხი რას წყვეტს, მოქალაქეები რა გაწყვეტლებას იღებენ და ამ გაწყვეტლებას როგორ ასრულებს შემდგომ ხელისუფლება, აი ეს არის სწორედ ერთ-ერთი ფუნდამენტური საკითხი. და როდესაც მოქალაქეების გაწყვეტლებაზე ვსაუბრობთ, მე მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილოთ, რა ხდება დღეს საკრებულოში. აი მაგალითად, ბოლოს რა გააკეთა ოცნებამ ბათუმის საკრებულოში. როგორ მიიტაცა უმრავლესობა ყველა კომისიაში. მაგრამ როდესაც ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსით ძალიან ცალსახად არის გათვალისწინებული, რომ კომისიის შემადგენლობაში პროპორციულად უნდა იყოს განაწილებული, ესე იგი, პოლიტიკური ფრაქციები და უფრაქციო დეპუტატების წარმომადგენლობა. ამ დროს რა გააკეთა ოცნებამ? ესე იგი, ოცნებას ბათუმის საკრებულოში აქვს, თქვენ გაქვთ 48% მანდატების. ესე იგი, სრული შემადგენლობის 35 კაცთან 17 წევრი. ამის მიუხედავად ხუთი კომისია არსებობს საკრებულოში და ხუთივე კომისიაში მიიტაცა უმრავლესობა ოცნებამ. აქ გამოიყენა ორი ბერკეტი. ერთი ბერკეტი არის ის, რომ ორ კომისიაში, სადაც შესაძლებელი იყო მათი მხარდამჭერი, ეგრეთ წოდებული დამოუკიდებელი დეპუტატის დამატება, ეს დეპუტატი დაამატეს, და დანარჩენ კომისიებში, სადაც უკვე ამის საშუალება აღარ არსებობდა, კომისიის შემადგენლობა, ესე მანიპულაცია მოახდინეთ თქვენ და კომისიების შემადგენლობა განისაზღვრა 12-ით. და აქედან 6 ადგილი მიიღო ოცნებამ, რაც რეალურად არის 50%. ანუ 50% უნდა გქონდეთ თქვენ მანდატების იმისათვის, რომ ეს ლეგიტიმური იყოს ეს თქვენი გაწყვეტლება. და ეხლა რა თქმა უნდა, კანონში რა წერია ოცნებამ, ეს ოცნებას აღარ აინტერესებს, აინტერესებს მხოლოდ ძალაუფლების შენარჩუნება და ამიტომ ეს მანიპულაციით განსაზღვრა ისე, როგორც მას თვითონ აწყობდა. Da, უფრო მეტიც, იქვე ისიც დაამატეს, რომ თავმჯდომარის გაწყვეტლება იქნება გადამწყვეტი თუ ხმები გაიყოფაო. Აი მარტივად თქვენ რომ მათემატიკაზე საუბრობდით, გახსოვთ, აი ეს არის თქვენი მათემატიკა სწორედ და ეს არის ის კანონის უზენაესობა, რომელიც უკვე ოცნებას აღარ აქვს, ოცნება რომელიც ორიენტირებულია მხოლოდ და მხოლოდ ძალაუფლების შენარჩუნებაზე, რომლისთვისაც უზენაესი კანონი კი არა, არამედ საკუთარი პარტია არის. Ამასთანავე უნდა ითქვას, რომ ოცნება აგრძელებს მოქალაქეების გაწყვეტლების საწინააღმდეგოდ მოქმედებას სხვა მუნიციპალიტეტებში, მათ შორის სენაკის საკრებულოში, სადაც რეალურად ნაცვლად იმისა, რომ ორიენტირებული იყოთ კრიზისის დასრულებაზე, პირიქით ორიენტირებული ხართ ამ კრიზისის უფრო მეტად გაღრმავებაზე და მოქალაქეების გაწყვეტლების შეცვლაზე, თუ შეიძლება რომ დამიმატოთ რამდენიმე წამი. Და გარდა სენაკისა, ასევე კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ უკვე საკმაო ხანია, რომ ოცნება აღარაფრით განსხვავდება. აი ფაქტობრივად ყველანაირი ზღვარი წაშალეთ, ჩემ და სამწუხაროდ ნაციონალურ მოძრაობას და ოცნებას შორის. აი ამის ერთ-ერთი ნათელი დადასტურება არის ბატონი გელა აბულაძის პატიმრობა, რომელიც რეალურად არის თქვენი უშუალო, თქვენი პირადი პატიმარი. ამ ყველაფრის შინაარსი არის ერთადერთი, რომ ხო, ამ ყველაფრის შინაარსი რეალურად არის ის, რომ ორიენტირებული ხართ მხოლოდ და მხოლოდ ძალაუფლების შენარჩუნებაზე, არა მოქალაქეების ინტერესების, ესე იგი, შესაბამისად მოქმედებაზე, არამედ ძალაუფლების შენარჩუნებაზე. მადლობა.